სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ფინანსთა სამინისტროსთან ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა, რომელიც შიდა და გარე აუდიტის ინსტიტუტებს შორის პარტნიორობის გაღრმავებას ითვალისწინებს. დოკუმენტს ხელი გენერალურმა აუდიტორმა ირაკლი მექვაბიშვილმა და ფინანსთა მინისტრმა მამუკა ბახტაძემ მოაწერეს. მემორანდუმით გათვალისწინებული ღონისძიების შედეგად რეგულარულ და სისტემურ ხასიათს მიიღებს ინფორმაციის გაცვლის, ცოდნის და გამოცდილების გაზიარების, ასევე სწავლებისა და რიგი სხვა აქტივობები, რაც ხელშეუწყობს საჯარო სექტორში აუდიტორული საქმიანობის შედეგად დამატებითი ღირებულების შექმნას. ახალი მოვაწერეთ მემორანდუმს, რომლის მიხედვითაც ვფიქრობ მოხდება ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო კომუნიკაცია იმ პრაქტიკის გაზიარების, რაც არის როგორც შიდა აუდიტის სამსახურში, ასევე რამოსაზრებებიც აქვს გარე აუდიტორებს. თავარი რომ მიზანია საერთო, მიზანი არის ის, რომ სახელმწიფო მართულობის სისტემა გავხადოთ კიდევ უფრო გამჭვირვალე და ეფექტიანი. შიდა აუდიტის ფუნქციის გაძლიერება არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი ნებისმიერი ორგანიზაციისთვის, ნებისმიერი კომპანიისთვის. ეს ორგანიზაცია იქნება საჯარო თუ კერძო, ვინაიდან ძლიერი შიდა აუდიტის სამსახური არის მაჩვენებელი იმისა, რამდენად ადეკვატურად და სწორად არის აგებული მთლიანად შიდა კონტროლის მექანიზმი ამა თუ იმ სტრუქტურაში. ფიქრობ, რომ ეს ჩვენი თანამშრომლობა იქნება ძალიან ნაყოფიერი, მნიშვნელოვანი და ხელს შეუწყობს საჯარო ფინანსების მართვის გაუმჯობესების პროცესს.